აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილი აჭარაში მცხოვრებ აფხაზეთიდან დროებით დევნილ მოსახლეობას შეხვდა. ბათუმში გამართული შეხვედრის ფარგლებში მთავრობის თავმჯდომარემ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად დევნილთა საცხოვრებელი ადგილები მოინახულა და მათ საჭიროებებს პირადად გაეცნო. ლევან მგალობლიშვილი დევნილ მოსახლეობას აფხაზეთის მთავრობის პროგრამების ხელმისაწვდომობის შესახებ ესაუბრა და აღნიშნა, რომ თითოეული პროგრამა მაქსიმალურად მორგებულია დევნილთა პრიორიტეტებსა და მათ ძირითად საჭიროებებზე. გავეცანით ჩვენი დროებით დევნილი მოსახლეობის საჭიროებებს და ასევე გავაცანით მათ იმ პროგრამების შესახებ, რაც ჩვენ სამინისტროებს გააჩნიათ. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, მადლობა მინდა ადგილობრივ ხელისუფლებას უთხრა იმ დახმარებებისთვის, რასაც ისინი ახორციელებენ ჩვენი დროებით დევნილი მოსახლეობის მიმართ. ძალიან მოხარული ვარ დღევანდელი შეხვედრის, ახალი თავმჯდომარის გაცნობის. იმედი დაგვესახა მომავლის პრობლემები, რაც იყო ყველაფერი გადავეცით. იმედით შევყურებთ ამ ჩვენს ახალ თავმჯდომარეს და იმედი ასეთი შეხვედრები ხშირად გაგრძელდება დევნილებში.